ვიღაცა რო უცებ ძალიან გაბრაზდება ქართულად ხო ვამბობთ, რომ რავი ოფოფები ააფრინაო, ან ცოფებს ყრისო, ან ყურებიდან ორთქლს უშვებსო. ინგლისურად ამ დროს ამბობენ ესაო, ტარს მოძვრა და გაფრინდაო. Fly off the handle. I'm only joking, don't fly off the handle. ხო და რა შუაშია ეს ტარს რომ მოძვრები? ადამიანს ხო ტარი არა აქვს, მაგრამ სამაგეროდ ტარი აქვს ნაჯახს და ეს მე-19 საუკუნეში იყენებდნენ რაღაცა ისეთ ნაჯახებს, რომელიც მოქნევისას ძვრებოდა ხოლმე ზოგჯერ ტარს და გარშემომყოფებს საფრთხეს უქმნიდა რა. საფრთხის შემცველი დრამატული სცენა დაედო მერე საფუძვლად ამ იდიომას, fly off the handle. He has a tendency to fly off the handle. That's all. გამოიყენება, როცა ვიღაცა უეცრად აფეთქდება და გარშემომყოფებს საფრთხეს უქმნის რა, ისეთ სარისკო სიტუაცია რო იქმნება და ფრთხილად რო უნდა იყო რა, განსაკუთრებით თუ ადამიანს ახასიათებენ, რომ აი მაგას ტენდენცია აქვს, რომ შეიძლება ეგ რო უთხრა გაფრინდესო რა, ოფოფები ააფრინოსო თუ რაღაცა, მაგ დროს ფრთხილად რო უნდა იყო მოკლედ რა. Fly off the handle. My dad drank as well, and he would fly off the handle.